მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე, მე თამარ თოთაძე ვარ და დღეს ჩვენ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებზე ვისაუბრებთ. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი მცირე და საშუალო ფერმერების გაერთიანებას გულისხმობს. საქართველოს მასშტაბით ყველაზე მეტი კოოპერატივი სამცხე-ჯავახეთშია შექმნილი. 2015 წლის ნოემბრის მონაცემებით სამცხე-ჯავახეთში 231 გაერთიანება ჩამოყალიბდა. რატომ უნდა გაწევრიანდნენ ფერმერები სასოფლო სამეურნეო კოოპერატივში? რა დადებითი და უარყოფითი თვისებები აქვს ამ გაერთიანებას და რას ელიან ფერმერები კოოპერატივებისგან? ამის შესახებ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი ფუტკარის დამფუძნებელი თენგიზ თარხნიშვილი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსის მოადგილე მამუკა თამარაძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონო მამუკა, თქვენ გადავიწყებ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების ჩამოყალიბების მხრივ. სამცხე-ჯავახეთი ერთ-ერთი მოწინავეა, ასე რომ ვთქვათ. აქედან ყველაზე მეტი კოოპერატივი რომელ რაიონშია ჩამოყალიბებული და როგორ გგონიათ რამ განაპირობა ფერმერების ასეთი აქტიურობა ჩვენს რეგიონში? ყველაზე მეტი ახალციხის მუნიციპალიტეტშია, 70-მდე კოოპერატივი გვაქვს. პლუს ერთი სამი კოოპერატივის წესდება უკვე გამზადებულია საჯარო რეესტრში. ამ 70-ის გარდა კიდევ სამი კოოპერატივი დიდი ალბათობით დაემატება ამ დღეების მონაცემების გეტყვით. დიახ. განაპირობა ალბათ მუშაობამ. სამსახურის მუშაობა მაქვს, ბევრჯერ ჩატარდა შეხვედრა თვითონ კოოპერატივების განვითარების სააგენტო იყო ბევრჯერ. თვითონ პროექტებია ისეთი, აი რაც კოოპერატივების მართვის სააგენტომ გააკეთა. ჩვენ რეგიონზე უფრო მორგებულია, ნუ აქამდე მოტობლოკები იყო, როგორც მოიხსენებათ. ანუ კარგი შეთავაზებები აქვს? ისეთი შეთავაზებები იყო, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში და ჩვენს რეგიონში აინტერესებდა, ამაძე არის მორგებული, ასე რომ ვთქვათ რა. თუნდაც აგერ სკემის პროექტი ახლა მეფუტკრეობის განვითარებაზე. ყოველ შემთხვევაში დაინტერესება დიდია, ძალიან ბევრი ჯგუფები მოდიან. ებს არც აწყობს, ეგეთიც არის, რომ აუხსნით იქ რომ რას, მაგრამ უარს ამბობენ კოოპერატივის შექმნას. ყველაზე მეტი რომელი მიმართულები ტყალიბდება, ყველაზე მეტი კოოპერატივი თქვა მიწათმოქმედება, მეფუტკრეობა, მესაქონლეობა არის. ძირითადად, ნუ ესე არა აბსოლუტური უმრავლესობა არა, მაგრამ ძირითადად მესაქონლეობა, მემცენარეობაშიც არიან და ამ ბოლოს ეს სტიმული მიცა ერთ-ერთი ან მეფუტკრეობის პროექტმა, მეფუტკრეობის განვითარების პროექტმა უკვე ალბათ სადღაც 16-17 განაცხადი გავაკეთეთ უკვე, 17 კოოპერატივი, რომელიც მეფუტკრეობა, რომელიც ერთ-ერთი სამუშაო სფერო მეფუტკრეობაც არის. აი ზუსტად ჩვენი ერთ-ერთი ჩვენი სტუმარი არის მეფუტკრე ბატონო თენგიზ. როგორ დაიწყეთ თქვენ ეს საქმიანობა და რატომ გადაწყვიტეთ თქვათ კოოპერატივის ჩამოყალიბება? რო გავეცანი სოფლის მეურნეობის ამ პროექტებს, ამ კოოპერატივის შექმნის შესახებ, თვითონ აგერ მამუკასთან სამართველოში მივედი, ამათ ამიხსნეს, რომ რა პერსპექტივა მექნებოდა ამ კოოპერატივის განვითარებას, რა ექნებოდა მომავალში პერსპექტივა. გადავწყვიტე, მე შემეკვნა მეც კოოპერატივი. მყავდა ფუტკარი საკმაოდ. ვიფიქრე, ეს მომავალში გამოადგებოდა ჩემ ცხოვრების ისე ცინცლას, ბიზნეს შექმნას. კი, გადავწყვიტე, შევფენით ხუთი, ნახე სხვა მეფუტკრეებიც, რომელსაც სურვილი ჰქონდათ ამ კოოპერატივის შექმნის შესახებ. ეს ხალხი დავფუძნდით. ანუ ხუთი წევრი ერთიანდებით კოოპერატივში. ხუთი წევრი ერთიანდებით შევქმნით ეს კოოპერატივი და ეხლა ამ კოოპერატივს აქვს, ჩვენ დავინახეთ ამ კოოპერატივის შექმნაში თვითონ ფინანსური ეკონომია, ეკონომია რა იყო, რაში მდგომარეობს. და მიმართულებით, აი რას გულისხმობთ ამ ეკონომიაში? აქ ესე იგი მარტო მანამ კოოპერატივის შეგვექმნა საკმაოდ ხარჯებთან ქონდა ეს. ეხლა რადგან ხუთი ადამიანი ვართ ამ გაერთიანებული ამ კოოპერატივში, ეს ხარჯებიც გვიმცირდება ჩვენ, ამას გავაანალიზეთ ეს საქმე.
აი მაგალითად კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, რა ხარჯი შეგიმცირდა? და შეგვიმცირდა იქ თვითონ ტრანსპორტის, მაგალითად მუშახელის, დროის, დროც თავისთავად მოგეხსენებათ. ახლა რადგან ხუთი იქ ფუტკარს ჭირდება, იქ მომთაბარეობა იქ ერთ ადგილზე არ არის, იქ ერთი კაცი ყოველთვის იქ მთელ შენი დროს იქ იმ მომენტში იქ ხარჯავ. ეხლა თან შევენაცვლებით ეს ხუთი კაცი ერთმანეთს, თან მუშახელიც ჩვენ თვითონ ვიქნებით და სხვა აღარ დაგჭირდება რომ ვიქირაოთ და გადავიტანოთ, გადმოვიტანოთ. ამიტომ ეხლა იქ ორჯერ სამჯერ გვიხდება ამ ფუტკრის გადატანა, ჯერ დასავლეთში, მერე აგერ აქ მესხეთში და მერე მესხეთიდან კიდე ახალქალაქის რაიონში წაღება, მაღალმთიან რაიონებში წაღება. ანუ წელიწადში რამდენიმე ადგილას გიწევთ? სამი ადგილი მიგვიწევს, სამი ადგილი გვიწევდა და ეს ეხლა უფრო გაგვიადვილებს ჩვენ მუშახელითაც, ჩვენ ვიქნებით და ჩვენ ფუტკარსაც ჩვენ თვითონ ვიხედავთ. ეს ერთი. მეორეც კიდე ამ კოოპერატივს აქვს წინ პერსპექტივა, ის არის რომ ეხლა ისე ლიცენზია გჭირდება რეალიზაციისა მოწეული პროდუქციის ამბავში, თუ ლიცენზია არ გექნა შენ ვერ გაასაგებ ამ პროდუქტს. ამიტომ ესაც ერთგვარი ის იყო ჩვენი მონდომება, რომ ვიფიქრეთ ევრო ეხლა რა კი იყო იქ პროექტში არის რომ ევროკავშირში რაღაცა გაერთია გაწევრიანება, ევროკავშირის ბაზარზე გაიტანოთ საკუთარი პროდუქცია რომ გაგვეტანა და ამას ჩვენ გეგმავთ რომ გავიტანოთ, ამიტომ საჭირო იყო კოოპერატივების შექმნა და აი მამ განაპირობა ძირითადში ჩვენი კოოპერატივის ჩამოყალიბება. დიახ, ბატონო მამუკა, იქნებ განვავრცოთ რა დადებითი თვისებები აქვთ ამ კოოპერატივებს და რა შეღავათებით სარგებლობენ? პირველ რიგში, აი კოოპერირების მთავარი პრინციპია ეს არის, რაც ბატონმა თენგიზმა თქვა. დიახ. ფინანსური, ნებისმიერი ადამიანური რესურსების მობილიზება და ერთად გაკეთება. აი კოოპერირების ყველაზე უხეშ მაგალითს გეტყვით, აი სოფელში რო არის ნახირი. ხო? ესაც კოოპერატივის ყველაზე ისეთი მარტივი და ისეთი ფორმა, უხეში ფორმა, ასე ვთქვათ. რა ხდება, პრინციპი რა არის? Ну, მორიგეობით მიყავთ სოფლელებს, რა, რამოდენიმე კაცოს, 30 კაცს, ეს ნახირი საძოვარს, ხო? ფაქტიურად ეს კოოპერაცია ერთიანდებიან, ამხანაგდებიან. ხო, რამხელა ენერგია სად სათითაოდ რო წაიყვან, ვიღაცამ წაიყვანოს თავისი ორი ძროხა და აძოვოს ყოველდღე და სად აი ესეთ რაღაც ჩამოყალიბებული სისტემა რო გამოუთავისუფლდება დროც, ენერგიაც, ფინა, ყველაფერი. კოოპერირების ერთ-ერთი აი ესეთი ყველაზე პრიმიტიული, მაგრამ ნათელი მაგალითია, რომ რა შეიძლება. კოოპერირება თვითონ აი მაგის არსი ის არის, რომ ნებისმიერ თემაზე შეიძლება რაღაცის შექმნა, რა ისა ამხანაგობის ჩამოყალიბება, ასე ვთქვათ. აქ არ არის აუცილებელი მარტო მეფუტკრეობა, ნები აი საწყავ სისტემაზე შეიძლება ჩამოაყალიბონ კოოპერატივი, შექმნან კოოპერატივი, შეიძინონ სიტყვაზე ერთი საწყავი და გამოიყენონ თავისთვის. აი ნებისმიერ თემაზე შეიძლება კოოპერირება. ძირითადი არსი კიდევ ვიმეორებ, ფინანსური, ადამიანური და ყველანაირი რესურსების მობილიზება. აი საწყავი არხების მიმართულებით რამდენად არის ჩამოყალიბებული? ჯერ არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ სხვა რეგიონებში არის ასეთ კოოპერატივები გაკეთებული, რომელიც კონკრეტულად საწყავ სისტემაზე მუშაობს, შეიძინა საწყავი სისტემა და მოყავთ ბოსტნეული და აი ამ კუთხით არიან დაერთიანებული. ასევე შეღავათების სახელმწიფოს გამოყენება. საგადასახადოს შეღავათებიც არის, როგორც ვიცი, ხო, რაღაც მიმართულებით. აი რას გულისხმობს? ქონების გადასახადი, კოოპერატივში მოქცეული ქონება გათავისუფლებულია ქონების გადასახადისაგან, მოგების გადასახადისგან, ოღონდ პირველადი წარმოება, აი არსებობს ასეთი რაღაცა, ისედაც სხვა სტრუქტურების 200,000 ლარამდე ბრუნვა ვისაც აქვს პირველად წარმოებაში გათავისუფლებულია მოგების გადასახადიდან, კოოპერატივის შემთხვევაში ეს შეზღუდვაც არ არის 200,000 ლარის. თუნდაც მილიონი ლარის რო კონდეს ბრუნვა მოგების გადასახადისგან გათავისუფლებულია. ასევე არის თვითონ დივიდენდი არის გადასახადისგან გათავისუფლებული. ყველა კოოპერატივა ნებისმიერი სტრუქტურა მიმართული უნდა იყოს მოგებაზე, ხო? აი შეფესეს შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში იბეგრება მერე ის ზედმეტი მოგება, რაც უნდა განაცხადდეს. კოოპერატივის შემთხვევაში ესაც გათავისუფლებულია. მიწებზე არის გარკვეული შეღავათები. და ამის გარდა კიდევ გარკვეული მიზნებრივი პროექტები, რომელთაც რაღაც სტიმულირებას უკეთებს სახელმწიფო. აი ეს განაცხად ვთქვით, იგივე მოტობლოკების პროექტი იყო. ახლა ეს მეფუტკრეობის განვითარება, ეს მეფუტკრეობა სერიოზულ ყურადღებას აქცევს სახელმწიფო, ეს
ჩავთვალოთ დიდ პროექტში რაღაც ჯაჭვში არის პირველი ნაწილი, თუ ეს ნორმალურად ჩატარდება, შემდეგ უკვე ტექნიკური მხარდაჭერის პროექტები, პროგრამები დაიწყება, რომ თუნდაც აი კოოპერატივს ან კოოპერატივების გაერთიანებებს სავსებით შესაძლებელია გადაცენ შეღავათიან ფასებში ან საჩუქრად თანადგარები და მოწყობილობები, თუნდაც ის დამფასოებელი გამფილტრავი და ასე შემდეგ, მეორე სტრუქტურა ისინი არის. მოტობლოკების პროექტი რა სითვალისწინებს, რომ განგვიმართოთ? ეგ ფაქტიურად დამთავრდა უკვე. კოოპერატივს გადაცემდნენ მოტობლოკებს. კომპლექტაციაში იყო სათიბელა, ისეთ მაღამთიან ზონებზე იყო უფრო ეს მორგებული. აი ჩვენთან ხომარის ისეთ ტერიტორიები, სადაც ტრაქტორი და დიდი ტექნიკით ვერთიდონენ და ეს ძალიან კარგი იტალიური ტექნიკა იყო. ფაქტიურად 20%-მდე გამოდიოდა კოოპერატივს თანადაფინანსება, 4500 ლარამდე ღირდა, მე მგონი იტალიური მოტობლოკები იყო და 900 ლარს იყიდა კოოპერატივი და დანარჩენ თანხას სახელმწიფო ფარავდა. თქვენ შეიძინებთ ასე ხო, როგორც ვიცი, თქვენ შეიძინებთ რაში გამოგადგათ ეს მოტობლოკები? გამოგადგა ის, როგორც მამუკამ თქვა, სათი ახლა ჩვენ პარალელურად ფუტკრის პარალელურად თქვა, სხვა სოფლის მეურნეობის სხვა დარგებსაც გვაქვს, ოჯახში მეცხოველეობა გვაქვს, მე მიწათმოქმედებას ვეწევით რაღაცები და ამიტომ ეს საჭირო იყო, რომ ახლა ხელის ჩრო მას ძალიან ამსუბუქებს, ის ძალიან ამსუბუქებს, იმით თუ კაც დღეში შეუძლია 30 მილიონზედის მოთიბა, ის 2 გექტრამდე მოთიბა იმით, რომ გახვიდე მინდორში. ამიტომ ეს დროის ეკონომიაც დაზოგვაც არის და თანაც შემსუბუქებულია გლეხის შრომა. ანუ შეგიმსუბუქათ დრო და შრომა. ჩვენ კიდე კოოპერატივში აი ზეგან გამომჩა, მე თქვა, დავინახეთ ის აი რომ ზეგან მამუკამაც ახსენა სკები. ეს სკები ჯერ არ ნახული მგონი, ეს სულ მთლად ახალი პროექტია, ხო მამუკა? ახალი პროექტია, არ ყოფილა უცხოეთიდან, გონი ამერიკის თუ რომელღაც ევროპის რომელღაც ქვეყნიდან უნდა შემოიტანონ ეს და დაგვირიგონ უნდა, იგივე 30%-ში ჩუქნიან ამ იმას სკეპს. ესაც დავინახეთ, ესაც ახლა ამ სკეპს რომ ყიდულობ, ჩვენ ხისგან დამზადებული სკები მუშაობს რამდენიმე წელი, 4-5 წელი და ამას გარკვეული ვადა აქვს, გარკვეული ის აქვს, დიდი დრო აქვს, 20-დან მგონი 25 წლამდე აქვს ისა ბარგისიანობა, ხო, გამოყენების ვადა. ხო და აქ ეს ყველაფერმა მოგცა იმის, რომ ეს კოოპერატივი შეგექმნა და ან თქვენ ისარგებლებთ 30%-იანი შეღავათ. შეღავათ 70%-იანი შეღავათ. 70, ჩვენ 30, ჩვენ მიხდით და 70 სახელმწიფო ჩუქნის, სკობის ის ფირმა ჩუქნის, ხო, ფირმა თვითონ კოოპერატივის. ხო, და ამავე დროს კიდე ეს გრანტების სახით, ეგრე რაღაც ახლა ახსენა მამუკამა ის ინვენტარი, რაც საჭიროა იმის განვითარებისათვის და იქ ევრობაზარზე ეს პროდუქტი, გასასვლელად ის პროდუქტი, რომ იყოს სუფთა და ეკოლოგიურად, ამიტომ თვითონ ისინი ჩუქნიან და გვაძლევენ ამ გრანტებში ამ რაღაცა ხელსაწყოებს, რომ ჩვენ ის პროდუქტი ხარისხიანი ვაწარმოოთ. როგორ ფიქრობთ, აი რამდენად შეძლებთ ევროპის ბაზარზე თქვენი პროდუქციის გატანას? მზადხართ თუ არა თქვენ ამისთვის? დღესდღეობით ახლა, ამ დღესდღეობით ახლა მე ვაწარმოებ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი პროდუქტი სუფთა არის, მაგრამ მეგონა ასე, მაგრამ როგორც ახლა ევროპის ეს სტანდარტები ითვალისწინებენ, ფაქტიურად ისე გამოდის, რომ თვითონ ბუნება არ მაძლევს, რამდენიც გინდა თვითონ შეიძლება პატიოსანი მეფუტკრე იყო, პატიოსანად წარმოებდა ის ყველა, მაგრამ ყველა მოთხოვნას ყველა მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს იქ თვითონ ინვენტარი, ბუნება, წამალი და ახლა იმ პროდუქციას, იმ ფუტკარი გადაშენების გზაზე იყო ერთ რამდენიმე წლის უკან, წლების საკმაოდ გადაშენების გზაზე იყო და ამიტომ ადამიანმა გამოიგონა ანტიბიოტიკები ისეთი, რომ გადარჩენილიყო ფუტკარი და ის ანტიბიოტიკები ამ ფუტკარს იმას პროდუქტს იმაშვებოდა, აფუჭებს, ხარისხს უკარგავს.
Anu ez განსაკუთრებული მოთხოვნა, მე მგონი, როგორც ვიცი, ანტიბიოტიკები არ უნდა იყოს გამოყენებული. ჩამოვაყალი სახელმწიფომ შექმნა თაფლის რეგლამენტი, როგორც ძისხლის რეგლამენტი, მოიხსენებათ, უკვე სავაჭრო ქსელში აღარ არის ის ხელოვნური რძის ფხვნილი და გაკეთებული მაწონი, უკვე ეს ასე თუ ისე დარეგულირდა და ასევე შექმნილია უკვე თაფლის რეგლამენტი, სადაც აი ნორმებია ყველაფერი დაფიქსირებული სანიტარული ნორმები. თუ დრო გაქვს ერთ მაგალითს მოგეყვებით. შარშან ერთ-ერთი კარგი პატიოსანი მეფუტკრე კახელი მივიდა სოფლის მეურნეობის სამინისტროში და იმასაც პატიოსანი კაცი იყო, იცის რომ პატიოსანი მეფუტკრეა და პრეტენზია განაცხადა რომ ბევრი თაფლი მაქვს და ევროკავშირში გატანამდე და ანალიზზე უნდა გავაგზავნო. აქ უთხრეს რომ თანხასთან დიდთანხასთან დაკავშირებული პრობლემა არ მაქვს, ვიყიდო თანხასო მაგარი თაფლი მაქვს და უნდა წავიდე საფრანგეთში. გააგზავნეს საფრანგეთში. იქიდან ჩამოვიდა ასეთი დასკვნა. ეს თაფლი საკვებად ვარგისი კი არაო, ან ევროკავშირის გასატანი კი არაო, ერთი დიდი ორმო ამოთხარეთო, ჩაასხიტო და მიწა დააყარეთ. ერთადერთი მიზეზის გამო, რომ სადაც იმას ყავდა ეს თაფლის ფუტკრის ოჯახები განთავსებული, იქვე სადღაც 3-2 კილომეტრში გზა გადიოდა, სადაც რაღაც მშენებლობა იწყებოდა და ინტენსიური მოძრაობა იყო მანქანის და ბენზოლი და რაღაცა ის მძიმე მეტალები და რაღაცა ფუტკარმა შემოიტანა თაფში რა. ამ პიროვნება იმას ფიქრობს პატიოსანი კაცი, იმიტომა რომ შაქარს არაძლევს სიტყვაზე და ნამატებს არაძლევს და გონია რომ ნატურალურია, მაგრამ იქ აი ევროკავშირის მოთხოვნები რომ დავაკმაყოფილოთ, იმდენი პროცედურები და იმდენი ნიუანსებია, აი მიკროელემენტები და ძალიან ბევრი რამე რომ, მაგრამ აი მეც იმ წეღანდელ პასუხს გაგცემთ, ერთი მეფუტკრე ან ერთი კოოპერატივი თუნდაც ჩვენი ბატონისა, რაც არ უნდა ძლიერები იყვნენ, არ ამგონია რომ თავისი ძალები შეძლონ ევროკავშირში გაზარდა. ანუ ჭირდება დაკვალიანება. აი კოოპერატივების გაერთიანებით შესაძლებელია ახალციხის ფუტკარი რაღაც ბრენდი შეიქმნას, ეს კოოპერატივები გაერთიანდნენ. საერთო ძალებით უკვე ესენი როიციან, როეწოდინებათ ამათ, რომ უნდა დაიცვანეს გარკვეული წესები, რომ ხარისხიანი თაფლი ქონდეს, ესეც შეიკრიბება, იქნება ვარიანტი არ არის, რამოდენიმე კოოპერატივი, რომელიც გააკეთებს აი გაერთიანებას და სავსებით შესაძლებელია მოხდეს. აი ერთ მაგალითს მოგიყვებით, კარტოფილზე შარშან გაერთიანდნენ კოოპერატივები, შექმნეს მეურადი კოოპერატივი და პირდაპირ ჰოლანდიიდან დაეხმარა კოოპერატივების განვითარების სააგენტო 50 თუ 60 თეთრი თიაფად გამოვიდა, ჩამოიტანეს სათესლ კარტოფილი. ჰოლანდიიდან ჩამოიტანეს თვითონ კოოპერატივები, გაერთიანდნენ მეურად კოოპერატივებში და იქ შეიკრიბნენ, მოილაპარაკეს ვის რამდენი კარტოფილი უნდა და გაუგეთეს შეკვეთა და ჩამოიტანეს პირდაპირ კოოპერატივში ჩამოვიდა. მეორე ხელი უკვე შიგნით აღარ ელია, ის გამყიდველია, ვინც შემომტანირობით შემდეგ ფასი დაემატებინა და ამაში 50 თუ 60 თეთრს ეკონომია გააკეთეს. ანუ გამოდის რომ კოოპერატივი ყველა შემთხვევაში არის ადამიანური ფინანსური რესურსების გარანტიებს, აი თქვენ ხო იღებთ გარანტებს და გეცოდინებათ ალბათ რომ მოგების გადასახადით იბეკლებით. დიახ. ჩვენთან კოოპერატივი გათავისუფლებულია მოგების გადასახადით. აი გრანტით რო შემოიყვანონ ტრაქტორი იყო ერთ-ერთ რაიონში, მოიგო გრანტი, შემოიყვანა ტრაქტორი, თვითონმე ჩამოიყვანა და 16000 ლარი თუ რაღაცა ის დარჩა, თანხა დარჩა იმ გრანტიდან, რომელიც არ გადაიხადა კანონმა, რომელიც შეავათი არ გადაიხადა და ეკონომია დარჩა 16000 ლარი, კიდე მეტი საქმე გააკეთა იმ გრანტით, ასე ვთქვათ რა. ბატონო თენგიზ, აი თქვენ უკვე გაქვთ ჩამოყალიბებული კოოპერატივი. სხვების მხრიდან თუ არის დაინტერესება თქვენი კოოპერატივის მიმართ, თუ მოდიან თუ რჩევებს გეკითხებიან, თქვათ როგორ ჩამოაყალიბეთ ეს კოოპერატივი, თუ ინტერესდებიან? იყო ასეთი, ის არიან ახლა ერთი მომენტი გვეგონა რომ გაჩერდა, იცოდნენ რომ თვითონ ის მომენტში როცა ჩვენ შევქვენით კოოპერატივი, იმას გარკვეული პერიოდი ჰქონდა, რომელი რიცხვი აღარ მახსოვს, იქამდე იყო თითქოს გაჩერებული, იყო აპრილამდე იყო გაჩერებული, მაგრამ ახლა ისე განახლდა ეს და უნდათ ხალხს უნდათ რომ ისე ესეთი რაღაცა კოოპერატივები შექმნან და ახლა მე არა ვარ საქმის ყურში, ახლა ისინი რას ფიქრობენ ამ წუთას, მე ვიცი რომ იქნება კიდე მთხოვნელი, მსურველი, ჩვენგან იმათ მაგალითი, ჩვენ შევხედეს იმათ, რომ რა შეგავათი გვაქვს, რას ვაკეთებ და იმათაც მაგალითად მაგალითიღებენ ჩვენგან და გაიღებენ, მე მგონი. ჯერჯერობით ასეთი სიტუაცია გვაქვს. კოოპერატივები იქნება, ნუ
გამომიაზრებს სამი საშუალებას, რომ სამი კაც ხუთი კაცი შეიქმნას. აი, ერთი, ასე ვთქვათ, ერთი ჯგუფის ხალხი რა, ნათესაობაში, ახლობლობაში, აი, მეგობრები და ისინი ხმიან, ჯერჯერობით აი ესეთი კოოპერატივი, მაგრამ აი ესეთი მასტიმულირებული რა მომენტები იქნება იმდენი, რომ შემდეგ თვითონვე გაუჩნდებათ იმის სურვილი, რომ გაერთიანდნენ. ვიღაცა მოძებნონ, თქვა. გაერთიანდნენ, ან ვიღაცა მოძებნონ, ან თვითონ კოოპერატივები გაერთიანდნენ, აი რაღაცა გაერთიანებისკენ ნელა წავა, ჯერ თავარია შეიქმნას და დაიზრას პროცესი. აი ეს თვითონ კოოპერატივების გაერთიანების შემთხვევები თუ გვაქვს რეგიონში? აი კარტოფილზე გითხარით, ხო? აი ეგეთი ვარიანტია. შეიძლება ახლა მეფუტკრეობაზე წავიდე, შეიძლება აგერ საგრანტო პროექტი დაიწყო მერსიკორმა. იმ იქაც შეიძლება ეგეთი მოთხოვნა იყოს, რომ რამოდენიმე კოოპერატივი. აი სტიმულატორი არის სახელმწიფოსგან რაღაც შეღავათები, გარკვეული ან გარკვეული რაღაც პროექტები და ისინი. ბატონო თენგიზ, აი დადებით თვისებებზე ბევრი თვისება ვახსენეთ უკვე და ხომ არ გაქვთ რაიმე შენიშვნები ამ კოოპერატივებთან დაკავშირებით? კოოპერატივებთან არა მაქვს, მაგრამ თვითონ სახელმწიფო რაღაცა არ არის ამ კოოპერატივების, აი მაგალითად მე რო ისეთი აი ჩვენ ქვეყანაში ისე არ არის რაღაცა, აი მაგალითად ფუტკარი, როგორც ეგონ ბატონ მამუკამ თქვა, აი სადღაც დადგა და შემოიტანა იმ ფუტკარმა რაღაც მავნე ნივთიერებები. ეხლა სახელმწიფო სხვა დარგებს, მაგალითად კარტოფილია, ხორბალია თუ რაღაცები, ამის შეუმოწმებელ თუ უკონტროლო რაღაცა მიმდინარეობს, ეს მე ამაში მაქვს პრობლემა და ისე რომ ქიმიკატები შემოდის ისეთი რაღაციები და იწამლება მინდორი. მინდორი იწამლება, რომელიც შეიძლება ის არ ჭირდებოდეს იმდელი რაოდენობით ამ მინდორს, იმ კარტოფილს, იმ აუშვათ მცენარეს რაღაცა. ეს აქედან აი ეს უკონტროლობა არის ამაში, ამის თქმამი და რომ იქ რო იყოს რა მაგალითად სახელმწიფო გამახვილოს ის ყურადღება, რომ აი ან ფუტკარი, აი ან რაღაცა, ან იმდენი რაოდენობით არ არის საჭირო და რაღაცა, აი ეს მაგალითად მე მიშლის მაგალითად როგორც კოოპერატივ მე ფუტკრეს და ახლა სხვისა რა ვიცი. თქვენ რეალიზებ უკაცრავად ბატონ მამუკა, თქვენ რეალიზებას სად უკეთებთ თქვენს მოწეულ პროდუქციას? აქამდე ახლა დღემდე ადგილობრივ ბაზარზე, ახლა ნაცნობობაში, ახლა თბილისში, ახლა ჩვენ ყავს სანათესაო, რომელიც გვეხმარებიან ამის გასაღებაში. ახლა ახალციხეში ჩვენ ძალიან ბევრი გვიცნობს, ახალციხე ჩვენ ბაზარია და ჩვენ ბაზარში არ ვყიდით თაფლს. ანუ სახლში გაკითხავენ? სახლში გვაკითხავენ, სახლიდან მიაქვს, საკმაოდ აი არის ხალხი, რომელიც მიაქვს და თვითონები აკეთებენ იმის რეალიზაციას კიდე. არიან ასეთი ხალხი, მიაქვს და აკეთებენ. და ჩვენ ბაზარზე არ დგავართ ყოველ შემთხვევაში და საკმაოდ მე ასე მგონია, რომ მომგებიანი ბიზნესია. კი, ძალიან. თუ კი იმას ყურადღებას მიაქცევ და აქ დავინახები, მე ადრე მანამ მეფუტკრეობას ასე მაგრეთ მოკიდავდი ხელს და რაღაცას, მესაქონლეობა მყავდა. და მესაქონლეობას უფრო ჩემს თანაკაცისთვის უფრო შრომატევადი იყო, უფრო ძნელი იყო და უფრო რაღაცას ვერ ვაკეთებდი. ნაკლებ შემოსავალი ჰქონდათ? ნაკლებ შემოსავალი როგორ? ფიზიკური დატვირთვა მეტი. ფიზიკური დატვირთვა მეტი იყო და რაღაცა. ეს ყველაზე დიდი ამ მეფუტკრეს დიდი შვებულება აქვს მეფუტკრისთვის. რაღაცა გარკვეული სეზონს მუშაობ ფუტკარში, მე შემოდგომა დადგება და გაზაფხულამდე სულთან შეულებაში ხარ და ეს ძალიან კარგია და საკმაოდ თანაც იოლი და სახალისო საქმეც არის ჯანმრთელობისათვის. თუ კი იქ როცა მუშაობ ფუტკარში, ფუტკა ახლა ეს ამაზე უფრო სხვანაირი, ახლა მე შემიძლია ვილაპარაკო, რომ ესე იგი თაფლი რო წიფდება საფუტკრეში, ძალიან სასიამოვნო სუნია იქ. ეს აორთქლება მიმდინარეობს იმ ზალიანობის პერიოდში, მაგრამ აორთქლება მიმდინარეობს იმ ზედმეტი წყლისგან და გამ ეს ფუტკარია რომ ამუშავებს ამას. ფუტკარს როცა მოაქვს ეს პირდაპირ თაფლი არ მოაქვს მინდვრიდან, იქ 80% თურმე წყალი ყოფილა, წყალი და ამ წყალს რომ ამუშავებს საფუტკრეში, ეს
ამას თავისი პროცესები აქვს და არის სასიამოვნოსნი დადი თუ გინდა რომ ჯამთელი იყო კაცი იქ დაჯეკი და ფუტკარსთან არის სიამოვნებს იმის ზუთან ზუზუნის თუ ნერვოზი გაკვი თუ მეტეს გამწმარეს მხოლოდ შრომა არ არის გარკვეული გარკვეული ისაა დადებითი ხარეთ კი გაზაფხულზე წავიდე და დავესო ისე კი იქნა საფუტკრეში უნდა იყოს ეს უფრო იმათ რომ მაგრამ რასაკეთებ, როგორ აკეთებ, უფრო შეხედავს ადამიანი. ერთი სიუჟეტის მომზადება შეიძლება თქვენს საქმიანობაზე. ბატონო მამუკა, ისე კოოპერატივებს რო დაუბრუნდეთ, როგორ ფიქრობთ, კოოპერატივების ჩამოყალიბება ხელ შეუწყობს თუ არა ფერმერული მეურნეობის განვითარებას საქართველოში? ჯერ იმაზე ჩამოყალიბდეთ, რომ საქართველოში ფერმერული მეურნეობას რას ვეძახით? ფერმერული მეურნეობა საქართველოში ძალიან ცოტა. ეს დანარჩენი არის საკარმიდამო ნაკვეთები და გლეხური მეურნეობა ჩავთვალოთ, იმიტომ რომ ფერმერულ აი ამერიკაში და ევროპაში სპეციალურ სერტიფიკატებს იღებენ, რომ ფერმერის ასე ვთქვათ სტატუსი მიიღო. თუმცა ხომ შეიძლება აი ამ კოოპერატივების ჩამოყალიბება? ეს ზუსტად იმისთვის არის, სახელმწიფოს იდეა ეგ არის, რომ გამსხვილება აი მეურნეობების ფინანსური საშუალებების, აი მიწების და ყველანაირი რესურსის გაერთიანება რაღაც საქმისათვის. მაგალითისათვის გეტყვით რომ სოფლიოში 100 მილიონი კოოპერატივია და 800 მილიონი კაცი არის დასაქმებული სადღაც 100 მეტ ქვეყანაში და სოფლის მეურნეობის პროდუქციის ძალიან დიდ წილს კოოპერატივები აწარმოებენ. ასე რომ ეს ყველა მაგას მიხვდა, ყველანაირი უკვე სოფლიო მაგაში ჩამოყალიბდა რომ ეს წვრილი მეურნეობები და საერთოდ მეურნეობები უნდა გაერთიანდეს და რაც უფრო გაერთიანდება, მით უფრო მეტი რესურსია და თვითონ აი სახელმწიფოსთვისაც უფრო ადვილია მე მხარდაჭერა ან გარკვეული პროექტები, სად 1000 კაცს რო ცალცალკე და უნდა მოეხმარო და სად გაერთიანებას. იმ გაერთიანებაში კიდევ მეორე ფსიქოლოგიური მომენტიც არის, პასუხისგებლობაც მეტია რა. აი დაუშვათ ჩვენ ორნი რო ვართ გაერთიანებული ხო, მე და ბატონო ტინგეზი. მე მარტო როცა ვიქნები ჩვენი გლეხის აპატიეთ, ცოტა უხეშად არ გამომივიდეს, მაგრამ ერთ დღეს რო საქმე აქვს, იმ დღეს შეიძლება ნაბახუზებზე იყოს და გადადოს, რომ თქვას რომ ხვალ გავაკეთებ და მე წემა მოვა ან რაღაცან და ოდესაც ორი პიროვნების პასუხისგებლობა ხო, უკვე მე იძულებული ვარ რომ ვიტყვით რომ ხვალ უნდა გაკეთდეს, უკვე უნდა გაკეთდეს. თვითონ ბანკებიც, აი საბანკო პროდუქტებიც ხო არის შეღავათიანი აგროსესხები. ბანკებიც უფრო დაინტერესებულები არიან კოოპერატივს ან გაერთიან რამოდენიმე პიროვნების პასუხისგებლობის ქვეშ მიცემ, ვიდრე ერთ პიროვნებას, ხო? იქ უფრო ნაკლები შანსი მეტია, რომ იმან ან არ გადაიხადოს ან ოდესაც რამოდენიმე პიროვნება იღებს და პასუხისგებლობა რამოდენიმე პიროვნებაზეა განაწილებული, გარანტიაც მეტია, ასე რომ ინტერესიც მეტი აქვს, რომ აი კოოპერატივს ან გაერთიანებებს ან აი ესეთ გაერთიანებები დავარქვათ. იმათ მიცენ კრედიტები რა, სტიმული უფრო მეტი აქვს ბანკებს, რომ აი ესეთ ფაქტს უფრო. აი ბატონო მამუკა, მაგალითად სამი მთავარი მიმართულება რომ გითხრათ, რატომ უნდა ჩამოაყალიბონ კოოპერატივი ფერმერებმა? პირველი და მთავარი წეღანაცა ვთქვით, ფინანსური, ადამიანური და ყველანაირი რესურსების გაერთიანება რაღაც ერთი საქმისათვის. უფრო ადვილია, უფრო ნაკლები ხარჯი გამოგდის. ან ერთობლივი მუშაობით და ერთობლივი რესურსების გაერთიანებით ვიდრე ცალკეულმა პიროვნებებმა. მეორე, ერთ-ერთი კარგი სტიმულატორია სახელმწიფოსგან დახმარებები და ეს შეღავათები, ესაც ბევრ ამაში მოეხმარება შემდგომში ყოველ შემთხვევაში კოოპერატივებს. მესამეც ალბათ ერთი ის, რომ თვითონ პრინციპია კარგია იმ კოოპერატივის დემოკრატიული მართულობა. აი შეფესეს მაგალით რო ავიღოთ, ხო? შეფესე შეიძლება ხუთი კაცი იყოს, ერთ პიროვნებას კონდეს 80%-იანი წილი, დანარჩენებს 10% და გადაწყვეტილების მიღებაში იქ თანხა თვითონ პროცენტი წილის პროცენტი მოქმედებს და ეს არის გადამწყვეტი, რამდენიც უფრო მეტი წილი გაქვთ. აქა მილიონი რო კონდეს ბატონ ტენგის და მე მქონდეს 100 ლარი და თქვენც 100 ლარი, ხო? ყველას ერთი მეპაი, ერთი ხმა. ასე რომ დემოკრატია ყველაფერი უნდა გადაწყვიტოს იდეაში ყოველ შემთხვევაში ასია და თვითონ კანონი და წესდება და ყველაფერი იცავს ამას, რომ ერთი მეპაია, ერთი ხმა, დემოკრატიულობა ეს, იმიტომ ყველას ეშინიათ რატომღაც რო აი ძველი კომუნისტების პერიოდის კოლომეურნეობებს ადარებენ და აი მაშინი დირექტორი და ბუღალტერი ჭამ, აქ ესე არ არის რა, აქ აი ნებისმიერ დროს შეიძლება დირექტორიც გადააყენონ, ნებისმიერ დროს მიიღონ ყველა მონაწილეობა, უფრო ვიტყვი, აი მე რო გაერთიანდებიან და გამსხვილდება რა. აი ამაშიც დაზღვეულები არიან და ესაც გარკვეული სტიმულია იმისათვის, რომ კოოპერატივების თემა მიმუშაოს. და მესამეც საზღვარგარეთის მაგალითი, ყველა განვითარებული ქვეყნის მაგალითი, ნებისმიერ ქვეყანაში კოოპერატივები არიან და
ძირითად პროდუქცია სოფლის მეურნეობისა კოოპერატივები ქმნიან. კი ბატონო, ბატონო თენგის, თქვენ ბოლო კითხვას დაგისვამთ, როგორ ფიქრობთ, როდის გაიტანთ თქვენს პროდუქციას ევროკავშირის ბაზარზე? როცა ჩვენ გავიტანთ, მაშინ როცა ჩამოყალიბდებით ასე ევროპულ სტილით, გვექნება ის ინვენტარი, გვექნება ის ხელშეწყობა ამ პროდუქტის, ასე გავერთიანდებით, როგორც ახლა ჩვენი მოწეული პროდუქცია თუ და როცა დააკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტებს. ამაში დაგეხმარებათ კოოპერატივები ასე ფიქრობთ? აი ახლა ერთ სად დავამატებ, მაგალითად იგივე მეფუტკრეობის განვითარების პროექტში ბატონ თენგიზი სადაც მონაწილეობს, ერთი ასეთი მუხლიც ადრის და მე მგონი ჯერ არ გისარგებლიათ მაგით. ლაბორატორია ერთ ნიმუშს უფასოდ უკეთებს და ესაც ეხლა რო გააკეთოს უკვე ბატონმა თენგიზმა, ესაც წინ წაადგება, იმიტომ რომ შეხედავს რა ჭირს იმ თაფს იმ კონდიციებამდე რა და იქვე რა თქმა უნდა კონსულტაციებიც იქნება, რომ აი რა უნდა გააკეთოს, როგორ გააკეთოს, რომ ეს გამოასწოროს. კარგით, დიდი მადლობა. ჩვენი ანალიზით კიდევ, რასაც ახლა უყურებდა სახელმწიფოს პროექტები, ისე მიდის მითუმეტეს მეფუტკრეობაში, 2016 წლის ბოლოს მე მგონი უკვე იმის საშუალება იქნება, რომ ერთმა კოოპერატივმა შეიძლება არა, მაგრამ გარკვეული ბრენდირებული სახით მიცემულმა ევროკავშირში გავიდეს ჩვენი თაფლი. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შესახებ საუბრობდით. როგორც უკვე აღნიშნეთ, სამცხე-ჯავახეთი კოოპერატივების ჩამოყალიბების მხრივ მოწინავე პოზიციაზეა, რეგიონში უკვე ჩამოყალიბდა, ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩამოყალიბდა 231 კოოპერატივი. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი ფუტკარის დამფუძნებელი თენგიზ თარხნიშვილი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსის მოადგილე მამუკა თამარაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები, ნახვამდის.